საცხოვრებლის გეგმის თაობაზე და გეგმა იყო შემდეგი და ისინი ლაპარაკობდნენ იმასე რომ აი ორი დღე ჭირდებოდათ იმისათვის რომ ეს გეგმა სისრულეში ყოფილიყო მოყვანილი. გეგმა იყო შემდეგი. ანუ იწყებდნენ ისინი მას შემდეგ რაც ხელისუფლება ვერ დააგავებდა ასე ვთქვათ მელიას, მას შემდეგ რაც სასამართლომ შეუფარდებდა ბატონობას ვერ დააგავებდა ხელისუფლება მელიას, იწყებდა საუბარს ნაციონალური მოძრაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლებას ჰქონდა არალეგიტიმურობის შეგრძნება. მაშინ იყო სხვა ვითარება, ოპოზიცია არ იყო შემოსული პარლამენტში, იყო ეს გართულებული ვითარება და მელიას არ დაკავებას ნაცმოძრაობა აბრალებდა ჩვენ სუსტ ლეგიტიმაციას. ეს იყო მათი message box-ი, რაც ჰქონდათ მათ გაწერილი და ეს იყო მათი გეგმის შემადგენელი ნაწილი. ამაზე მითითებით სააკაშვილმა თუ გახსოვთ თქვენ თვარსები 17 თებერვალს გააკეთა განცხადება ალტერნატიულ მთავრობასთან დაკავშირებით. ეს იყო წვეთი, რომელიც შემოიტანა მანამ პოლიტიკურ დისკუსიაში. 18 თებერვალს უკვე ვერ დაკავების საბაბით ისინი აღალიბებდნენ, აცხადებდნენ ეგრეთ წოდებულ ალტერნატიულ მთავრობას თავისი ეგრეთ წოდებული ძალოვანი მინისტრებით. ეს არის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვქონდა კიევიდან და ჰქონდათ მათ გამზადებული სცენარი. ყავდათ ადამიანები შინაგან საქმეთა სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროში, რომლებიც აკეთებდნენ განცხადებას ალტერნატიულ მთავრობაში, მთავრობის დაქვემდებარებაში და ძალოვანი სტრუქტურების დაქვემდებარებაში გადასვლის თაობაზე. ანუ რამდენიმე ათეული ადამიანით, ორი ათეული ადამიანით ხდებოდა ამის იმიტაცია და მედიით ხდებოდა ამის გაშუქება. ეს ინფორმაცია გახარიასვის ცნობილი იყო? მე არ ვიცი, მაგრამ დასკვნები შეგიძლიათ თქვენ გამოიგონ. თქვენთვის საიდან იყო ეს ინფორმაცია ცნობილი თუ პრემიერისთვის არ იყო? ჩვენ გვქონდა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ჩვენი კოლეგებისგან. ჩვენ გვქონდა ეს ინფორმაცია და მას აღარ გავვენდეთ ეს ინფორმაცია. გამომდინარე იქიდან, რომ უკვე ეჭვი გაჩნდა. დამთხოვა, წარმოიდგინეთ თქვენ რა ხდება ამ დროს. თქვენ არ გაანდეთ გახარიას როდის ეს ინფორმაცია თქვენ? 17 თებერვალს. 17 თებერვალს თქვენ რაც ეხეისაურა ეს ინფორმაცია თქვენ გქონდათ. როგორც კი დამთხოვა დავაფიქსირეთ, მაშინვე ბუნებრივია გაჩნდა ეჭვი და შესაბამისად აღარ გავანდეთ მას ეს ინფორმაცია. ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი. ჯერ კიდევ პრემიერი იყო 17. და რისი ეჭვი გაჩნდა? ეჭვი გაჩნდა, ნუ თანხვედრა როცა არის, ასეთ დროს ბუნებრივია ეს ბუნებრივად აჩენს ეჭვებს. ნუ ეჭვებს რაღაცებთან დაკავშირებით. დანარჩენი თქვენ გამოიტანეთ დასკვნები. თქვენ შეიტანეთ ეჭვი მოქმედ პრემიერ-მინისტრის ჩართულობაში ამ სცენარში, რომელზეც ეჭვი გაგვიშთა 17 თებერვალს იმავე დღეს, კი. ეჭვი რამ გამოიწვია? ამ თანხვედრამ, ნახეთ, იქიდან ამბობენ, რომ 2-3 დღე გჭირდება და ავაყირავებთ ხელისუფლებას და აქ ითხოვს ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი გაუგებარი მოტივით 2-3 დღით ოპერაციის გადადებას. ძალიან ძიმე ბრალდებას აკეთებთ ახლა მის. ნუ ეგრე გამოდის პრინციპში. ახლა რა შეხავ გაგზელებს? ეგრე გამოვიდა. ანუ თქვენ მას ძალიან ძიმე ბრალდებას. ასე გამოდის, კი. შემდეგ გაგზელება ამ სცენარის, ხო? ანუ ეს იმიტაცია ხდება, ძალოვან სტრუქტურებში აქედან იქით გადადიან თანამშრომლები და ასე შემდეგ, რაც იყო წმინდა იმიტაცია, მაგრამ ამას ეფექტია. ვინსად გადავიდა? ანუ ალტერნატიული მთავრობის დაქვემდებარებაში ძალოვან სტრუქტურებში გადადიან რეალური მაგალითად ძალოვნები, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები, ეს შეიძლება ყოფილიყო სულ 15 კაცი. ეს უნდა მომხდარიყო. ეს მომხდარიყო. უნდა მომხდარიყო. 18-19 თებერვალს. და შემდეგი გეგმის ნაწილი იყო ის, რომ 19 თებერვალისთვის სააკაშვილი უნდა შემოსულიყო სარფიდან საქართველოს, სადაც უნდა დახვედროდნენ მასაკები. ამ ძალოვანების ვინაობაც არის თქვენთვის ცნობილი? ჩვენთვის ეს არ არის ცნობილი. გეგმის ნაწილი რომ იყო, ეს არის ცნობილი. რაოდენობებზე იყო საუბარი და ეს არის ეს ინფორმაცია ჩვენთვის არის ცნობილი, თუმცა გვარები ჩვენ არ ვიცით. ხა რა შეეხება სარფში შემოსვლას, რაც უკრაინული სცენარი, რაც ჰქონდა თავის დროს გათამაშებული სააკაშვილს, ხდებიან აქტივისტები შემოდის, ჩვენ არ ამტკიცებთ იმას, რომ ამას შეძლებდნენ ისინი და აღიარებდნენ მათ ხელისუფლებას. ჩვენ რა თქმა უნდა გვექნებოდა რეაგირება, მაგრამ დამეთანხმებით, რომ ამ ყველაფერს დავიყებთ ერთად, ბუნებრივ რთულ მდგომარეობაში ჩააყენებდა ეს ყველაფერი მართულ პარტიას, მით უმეტეს იმ ფონზე, თუ 19 თებერვალს სააკაშვილის ამ სტელობასთან და შემოსვლასთან ერთად პრემიერი დამატებით გადადგებოდა. ანუ ნახეთ როგორი ჯაჭვი იკრება, საკმაოდ სახეფათო ჯაჭვი მართველი პარტიისთვის.